შუახევის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურული სამუშაოები დითოლობის გამო შეჩერდა, რის გამოც 24 ინფრასტრუქტურული ღონისძიებიდან 9 შემსრულებელი დაჯარიმდა. შეჩერებულ და გარდამავალ პროექტებზე სამუშაოები 15 აპრილიდან უნდა განახლდეს. შუახევის მერი ამბობს, რომ ყველა პროექტი პირადად აკონტროლებს. პრეტონ ფუტკარაძემ საკრებულოს ინფრასტრუქტურული ღონისძიებების მიმღებ კომისიის წევრთან ერთად მუნიციპალიტეტში არსებული გარდამავალი პროექტები დაათვალიერა. მათგან ერთ-ერთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღის სარეაბილიტაციო ცენტრი და დაბის ცენტრალური სტადიონია. მათი პირობები გუშინს გეს, რომ ახლა დარეფასადიც გვაქვს დარჩენილი გასაკეთებელი, იმის გამო რომ წვიმებია, ყინვებია და ვერ ვასწრებთ იმის კეთებს. 2018 წელში კონტროლი რა თქმა უნდა მკაცრი იქნება ჩვენი მხრიდან, შესაბამისად თვითონ დაგეგმარებაც იქნება შესაბამისი, იმის შესაბამისად კლიმატური პირობების და ამ შემდეგ. ბუნებრივია, ეს მხოლოდ კონტროლზე არ არის დამოკიდებული, ეს არის საბიუჯეტო ეკონომიებზეც დამოკიდებული, თუ რა დროს გაჩნდება საბიუჯეტო ეკონომია და ამ შემდეგ რა და როგორი ღონისძიების აგებარება მოხდება.